მოგესალმებით, ეს BMG სამინდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 28 აპრილს სრულიად საქართველოში დროგამუშობით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმასაც უნდა ველოდოთ. დასავლეთ საქართველოში +16, მთიან რაიონებში კი +15 გრადუსია მოსალოდნელი. აღმოსავლეთ საქართველოში +20 გრადუსს უნდა ველოდოთ, მთიან რაიონებში კი +19-ს. რუსთავში ასევე +19, მარნეულში +18, თელავსა და სიღნაღში +20 გრადუსი, ომალოში +17, ლაგოდეხში +12, ცხინვალში +11, გორში +14 გრადუსი ფიქსირდება. სტეფანწმინდაში +6, ბაკურიანში +4, გუდაურში +5 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომში +16 და ახალციხეში +11 გრადუსს უნდა ველოდოთ. გადავინაცვლოთ დასავლეთ საქართველოს ქალაქებში: ქუთაისში +15, ბათუმში +13, ფოთში +14, სოხუმსა და ზუგდიდში +15, ქობულეთში +13. ანაკლიაში +14, ოზურგეთში +11 გრადუსი ფიქსირდება. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ჰაერი +18 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 28 აპრილისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.